მოგესალმებით ყველას. ჩემთვის შიშველი სტანდარტული რელიგია მიუღებელი, აი ცხოვრებაში უნდა გზამკვლევი იყოს ეს, აი როგორ ვიცხოვროთ რა მოკლედ რა, ეს უფრო საინტერესო არის. აი აქ ავართ და აი აქ გამაგებინეთ, ახლა აბსტრაქტული ღმერთის წმენა ჩოქვით ვიარო, წინ დავყვა, კედლები დავყვა და გავიდე და ასკეზა გავხდე, ეს მორწმუნეობა ჩემი გაგებით არ არის და სხვისი რა ვიცი რა. მე მინდა აი აქ აწყოში ცხოვრება, აი ურთიერთობა როგორ ავაგო ადამიანთან ისე რომ არ იჩხუბოს, როგორ მოვაწესრიგო ოჯახში ამბავი შვილებთან, მეგობრებთან, ცოლთან, ისე რომ აი ნაკლები სიტყვა და კარგი ჰარმონიული. ეს უფრო მაინტერესებს, ვიდრე ახლა ავიტეხო მორწმუნე ვარ და ცოლს უყვირო, ახლა მე მორწმუნე ვარ, მაცალი აქა და ლოცულობ. ეს დაბალი ტონი, ეს შეუძლია პრიმიტიულ ადამიანს. თავარი როგორ უძღვები აი ცხოვრებაში როგორი ხარ, აი როგორ გესმის აი ეს პრობლემები ცხოვრებაში, რომ თუ ერკვევი აი ამ სოციალურ ჯუნგლებში რო ხარ. და აქ გვეხმარება ღმერთი და ღმერთი იმიტომ ჭირდება აქ გამარკვევინოს სადავარ რა და ეხლა ესე შინაარს მოწყვეტილი აბსტრაქტული რწმენა, აბსტრაქტული. ჩემთვის რწმენა კონკრეტული, აი პრაქტიკა რო თქვა, ეგ არის ჩემთვის რწმენა პრაქტიკული, აი ცხოვრებაში უნდა გამომადგეს. ადამიანებთან ურთიერთობაში უნდა შემომეცნებინოს ადამიანა დებილივით არ უნდა ვიყო, იცი? შენ წინ ტიპი გატყვევს და დებილი რო ხარ რა. სარგებლობს შენი რაღაცა უტვინო რწმენით და ყველანაირად კაი გიყენებს გამიგე. ადამიანის შემეცნება მინდა მოკლედ. ღმერთი მე იმიტომ სიამოვნებს და რეალური იმიტომ არის რომ ცხოვრებას მასწავლის თორე. ისე რომ სხვამ რო გასწავლოს ცხოვრება, სპირიდონ ციриშვილი იქნები რა. დაიზეპირებენ რაღაცებს და დადიან ბოთეებივით. ღმერთი კიდე უფრო ფართო თვალსაჩინოს გვთავაზობს სამყაროისას, ცოდვილ ბუნებას მაგრა გვასწავლის და ამის გათვალისწინებით ლაგდება იცი რა ადვილია საუბარი. და აი რამდენი იბოდიალა, აი რას ნიშნავს წიგნერება, თანხმოურობის ბროშურები რო აქვს წაკითხული, ნახეთ რამდენი იბოდიალა. მაგას არ ესმის საკითხი, ნებისმიერი ჩაჭრის ვინც გონიერია კითხვებით, მაგრამ ეგ ხო გაიქცევა ტიპს გაბრაზდება. იჯდა იქა თავის და მომისმინებთ სისულე. აი, იცით რა არის? თქვენ მოусმენთ სისულელეებს. 15 წუთი კაი გაგიძლებ, მაგრამ 2 საათი სისულელე შეიძლება კაც მოусმინოთ? მაშინ რა ნორმალური ხართ ადამიანები, ხო? ხო, 2 საათი რატომ მოусმინო სისულელეს მე? და არა მომაღებინო. ხო, უნდა გაგრძნობინო რომ სისულელეს ლაპარაკობს. ამიტომ ჩემი კითხვები არის წარმოჩენა იმისა, რომ შენ არა ხარ. ასევე თქვენი კითხვები წარმოაჩენს მე რამდენად სულელი ვარ. აი რატომ უნდა დაისვას კითხვები? ეს კარგია რომ წმენა გაქვს ჩემი, მაგრამ კითხვებს რო დაისმება, აქ ჩემ პასუხებში გამოჩნდება მე დებილი ვარ თუ არა. მოგდელები კითხვები არ და კითხვა და წარმოგაჩინოს და ეშინიათ მაგისი. კითხვას რო დაუსვემ აუდიტორია რო უსმენს, გაშაყირდება ის პასუხებში. ამიტომ ახლა არა მოიღო კითხვა არ დამისვა. რა კარგია და ვიყოთ ესე ცხოვრებით გისმენო, ეგრე სად არის? ქრისტეს კითხვებს არ უსმენთ? ასო ღმერთს თან. ასე რომ არ არის რა სწორე ესე კომუნისტებში იყო რომ არ შეიძლებოდა კითხვის დასმა პროფესორთან. რა ვიყო ასე დებილი ჩამომეძინება. ისე მივაჩვიეთ ადამიანი პასიურ მდგომარეობას რომ უკვე სწვენია კითხვის დასმა. რატო ეს ლექტორი არაფრად არ ვარგა თუ კითხვებს არ ითვალისწინებს 100%-იანი ბრძენი რომელი ჩვენთაგანია ან ლექტორი არის აბსოლუტური ჩოდნის მატარებელი თუ სტუდენტი არის აბსოლუტურად არ გადამრიოთ. სტუდენტი ხანდახან ისეთ სწორ კითხვას სვამს ამ ხელს დებილ ლექტორს. სამუდელოება ეს გადასაყრელია რა მანდა რა რაღაცა ისეთ თემებზე ლაპარაკობენ სულ ფანტაზიაა და ისედაც გამოთაყვანებული მრელი სულ გამოათაყვანეს და უსმენ ახლა ცქიფური შვენს გიგანაძეს ბოდიალობს რა ყველა რა რას ლაპარაკობთ კაცო კითხვები აუცილებელი უნდა დაცვას რომ მორწმუნე ვარ მუნჯი მორწმუნე ვის რა შემაკათუნდა ჩვენთან ესეთი ის არის და რა ვიცი თუ ცდები აგერ თქვენ და მაგრამ ძალდატანებით ახლა თვითმიზანი არ უნდა იყოს კითხვა დამისი არ არის ეგ სწორი არა მე ვლაპარაკობ ხო მაქვს სურვილი მე მქა მაქვს სურვილი მაგალითად ლექტორს კითხვა დაუსვა აუდიტორიაში ცხებს არა აქ მე მაქვს სურვილი არა მიკრძალო რა თავაზიანად დაგისვამ კითხვას უნდა გავიგო ეს კითხვა მაქვს და გამცემ პასუხს ხო ამ პასუხით მიხვდები რომ ან ცოდნა შევიძენ ან კიდე თუ არასწორია კითხვა გამაშაყირებ შენი პასუხით თავაზიანობა და მეორედ დავფიქრდები შენ თუ გაშაყიდები ეს ჩემი ბრალი ხო არ არის კითხვას გისმევ მაგრამ არ გამოწმებ ხო არ ვიცი და ისეთი პასუხი რო მომეცი რომ საერთოდ ეს ცოდნა კი არა რაღაცა თავის მართლება არის შენ თავს დააბრალე ასე რომ მე SMS-ს თქვენ რა სიტყვით მაგალითად ამ საკითხზე არ დავსვათ კითხვები დავსვათ თუ არ დავსვათ ეს ბრძენი ხალხი რო შეიყარა მანდა პარლამენტში იმიტომ არ ქვეყანა თავზე გვექცევა ვინ გითხრათ რომ ბრძენები ვართ ჩვენ ვარ ბრძენი იმიტომ გჭირდება ღმერთის დახმარება და იმიტომ გჭირდება ერთმანეთის სწავლა რაღაცის ცოდნა ცოტა მე ვიცი ცოტა შენ იცი ყველაფერი როგორ შეიძლება ვიცოდე კაცო არ გეთ ერთი რა უნივერსალია ადამიანი
როგორ წინთ ხოლმე ბიჭო, როგორ აწყინთ რა, აგიჟდება. იმიტომ არის ქვეყანა ძალიან გაამაყებული. სიამაყე არის პრობლემა, სიამაყე. მე ამაყი კაცი ვერაფერს ვერ ისწავლის რა. თავდაბალი კაცი ყველაფერს სწავლობს, ბავშვისგან სწავლობს. რატომ არ შეიძლება ახალგაზრდიდან ვისწავლო? როგორ ფიქრობთ, როგორ გონიათ? თუ ის გაამაყდება, მაგით იმას მოიკითხება. რატომ არ შეიძლება 6 წლის ბავშვმა ისეთი კითხვა დასვას, რომ ფილოსოფოსმა შეიძლება ეკითხვა არ დასვას? ღმერთი არ ლაპარაკობს ბავშვის მეშვეობითაც, მოხუცის მეშვეობითაც, ბომჟის ყურადღებით უნდა მოусმინო. აი კითხვებს როცა ისმება, მე ამას თუ ვიცი ვლაპარაკობ, თუ არა და ლიტერატურა მაგ ბევრი მოვძებნი და მე თვითონაც გავაღრმევებ ამ კითხვას, თუ კითხები, სულ ჩემში ხوار დაიბადება, სხვებსაც ებადება და ნორმალური კითხვებს წინ მივყავართ რა შემეცნებისკენ. ბატონ რეზო. დიახ. გამარჯობა. რა გიმარჯოს. ერთ საკითხზე ჩემს გეტყვით და მე კითხვა მაქვს ერთი. აი საქართველოში ეხა რო არის ხმა გავრცელებული რომ ვითომ აი ტაძრებიდან მოდიან და ხატები გადაყარა ვიღაცებმა, ხო? აი ეს კითხვების დასმა და ადამიანებმა რო დაიწყონ თვითონ რაღაცებზე ფიქრი, კარგი არის, უფრო ჯობია, იმიტომ რომ ეს ხშირად ახსენებს ხოლმე თქვენს რომ სოფხედულობა ქრისტიანული ჩამოიყალიბონ, თორე მე რასაც ვაკვირდები, ვინც გამოვიდა იმ ტაძრებიდან ან ხატები გადაყარა, ხო? ეგ გონიათ ქრისტიანობა რა, მარტო ხატებს თუ გადაყრიან და დარჩნენ ხატების გარეშე მართლმადიდებლები და არაფერი არ შეძლო. ხარი ხარ. დიახ, მაგას რა აზრი აქვს უბრალოდ რა, ეხლა გინდა გქონია ხატი, გინდა არა, ტვინი თუ იგივე რჩები რა მნიშვნელობა აქვს, აი თქვენს ხშირად მოგყავთ ხოლმე მარქსისტთან დაკავშირებით, რომ ის ძველი რაღაც ფორმები და ძეგლები თუ ჩამოინგრა, თავში ისევ ისუსხიათ, ხო? და რა განსხვავება არის პრინციპში. ეხლა კითხვას რაც შეეხება ჩემსას, ეს უფრო ეხება ხელოვნების სფეროს. აი დღეს ერთი იმაში რა ქვია, საგანში მყავს ლექტორი და რაღაცებს გვასწავლის ხოლმე, რა ფსიქოლოგი არის ათეისტი. ახალგაზრდა გოგო და რაღაც ხელოვნურ ინტელექტზე ლაპარაკობდა დღეს, რომ ესე ვითარდებაო, უკვე ვან გოგის ნახატებიო, ამ ხელოვნურმა ინტელექტმა დახატაო რა, ესეთი რაღაც პროგრამაში ჩაუდეს, რომ ესე იგი ზუსტად გადახატა. და კითხვა დასვა, რომ აი რას ფიქრობ თუ ეს რამდენად კარგი არისო და მე უთხარი რა თქმა უნდა, რომ არაფრად არ ვარ, იმიტომ რომ ხელოვნება ეგ ადამიანის რაღაც ინდივიდუალიზმის გამომხატველი არის და იმის შემოქმედება არის, ხო, იმისი განცდები და ემოციები ჩადებული და ეხა რობოტი რო რაღაც დაპროგრამებული მაგ ყველაფერს ხატავს ან თუნდაც მუსიკას რო დაწერს, ეგ არაფრის მომცემი არ იქნება. და პლუს ჩემი აზრი არის, რომ აი თუნდაც მთელი მსოფლიოს მასშტაბით დაუშვათ მუსიკაში, რაც კი დაწერილა ამ კომპიუტერში, ამ ხელოვნურ ინტელექტში ჩავდეთ ეგ და თვითონაც იგივე საკეთებს სულ ყველაფერს გვიწერს. იმას ხო თავისი შემოქმედება არ გააჩნია და სხვა ახალი რაღაცა როგორ უნდა მოიგონოს იმან. ეგ ისევ ადამიანმა უნდა მოიგონოს და მე ამაშიც ჩადოს, ხო, თავიდან. და ეგ ვეღარ მოხდება უკვე, იმიტომ რომ თვითონ ადამიანი ძალიან დაბალ დონეზე დავა. აი როგორც ინტელექტუალურად დღესაც ახსენეთ თქვენ, რომ რაც ტექნიკა განვითარდა, უკვე თავში აღარავის არაფერი აღარ უყრია, იმიტომ რომ ტელეფონებში ჩაწერეს სულ ყველაფერი და კომპიუტერებში და ასევე ემუქრება ჩემი აზრით ხელოვნების სფეროსაც. რომ ადამიანი მაგ მხრივ თავის ნიჭს ვეღარ გამოიყენებს რა, სულ ყველა დადებილდება ერთი სიტყვით. თქვენ რა სიტყვით ამაზე? ეცეთ რა არის, მე გაკვირთ ადრე ლაპარაკობდით მაგ თემაზე და რა თქმა უნდა სწორი იყო თქვენი პასუხი ლექტორის მიმართ, რომ როგორი ხელოვნური ინტელექტი როგორ შეცვლის სად ვან გოგი და სად ვან გოგის პროგრამა დაახატა, რა კოპირება რა თმინდა. ადამიანიც აკეთებს კოპირებას თუ პლაგიატი ასლის მხატვარი მიუღებელი არის, რომელიც ვან გოგს ზუსტად ისე გადმოიღებს და მამაძაღლურად გაყიდის. და ეს დაწუნებულია ხელოვნური ინტელექტი რა არის, რობოტია. ის ხემაინც ადამიანი არის და განცდებით უყურებს ვან გოგის სურათს. უბრალოდ ვან გოგი არის შემოქმედი ორიგინალი, ის მისი ინტელექტისა და გარკვეულად მისი გრძნობების ილუსტრაციაა სურათი და მე როცა ვხატავ მაგას ხელოსანი რო ვარ, ეს მინდა გავასაღო, გავასაღო როგორც ორიგინალი და ფული გავაკეთო. ხედავთ, მე არა ვარ რობოტი, ხო, მაგრამ აღქმული ვარ როგორც პლაგიატი და მე შემოქმედი არა ვარ, მე ხელოსანი ვარ. თუ ადამიანიც იგივე არ არის, ეხლა ადამიანი მე ხელოსანი ჩამანაცვლა რობოტმა. რა თქმა უნდა ეს სწრაფად გააკეთებს და უფრო მაგარი მამაძაღლობა წავა, ხელოვნური ინტელექტმა შეიძლება იმდენი რამე გააკეთოს, ყალბი რაღაცები დააპროგრამა, ისე გაასაღოს ვერანაირ ვერ გამოიცნოს. ასე რომ რა თქმა უნდა ეს შემოქმედებას კლავს და იმიტომ ინერგება ხელოვნური ინტელექტი, რომ გამასობრება მიდის. აი, მასობრივი იქნება ყველაფერი თავიდან ბოლომდე. მუსიკას ეხლა ხელოვნური ინტელექტი რა უნდა დამიწეროს ამან?
შეგაკ პროგრამა, ხო? შენ უნდა დააპროგრამა რობოტი, ის შემოქმედი არ არის. ესე იგი შემოქმედი აპროგრამებს ამას, რომ მასიური ტირაჟირება მოახდინოს გარკვეული ორიგინალისა და ასე მასის ინდივიდის მოკლა გამოიწვიოს. რაც ხდება კიდევაც, გამიგეთ? ასე რომ ის არ ვიცი ახლა იმან თქვენი პასუხი ერთი სააზროვნო იყო კითხვაც და პასუხის და თუ ის იმას იზიარებს და პროგრესის თვალსაზრისით დაიკითხა მაგანის წინადადება და მას მოწონს ის ხალი მოკლედ ტყემალზე ზეს რა. ესე იგი გაგებაში არ არის. პროპაგანდის მსხვერპლია და ასეთი ლექტორი ვერაფერს ვერ ასწავლის, რომ კრიტიკოსი არ არის ეგ არ არის მოაზროვნე. ეგ რაც უთხრეს პროგრამა თქვენამდე მოიტანა და თქვენ რო კითხვა დაუსვით. საინტერესოა თქვენ რო არ დაეთანხმეთ რა თქვა. დიახ ბატონ რეზო, თვითონ თქვა რომ მე ვთვლი რომ პროგრესული არის ეს ყველაფერი რა. ეს ყაწაღებული ყოფილა ამასთან ვერაფერს ვერ გააგებინებ მაგას. რა თქმა უნდა აბსოლუტური ტყუილია. აი არ ესმის, არავითარი პროგრესული არ არის, ეს რეგრესია. აი ამისთან ხედავთ რა ბრმა არის ისა? რა სამკაცო ადამიანის შეცვლის რობოტი ხელოვნური ინტელექტი შეიძლება გამოიყენო წარმოებაში, ფაბრიკა ქარხნებში და გამოათავისუფლოთ შემოქმედი ადამიანი, ეს ჭანჭიკები არის მასაკანაც არა მაგრამ ჩარლი ჩაპლინის ამაში, მაგრამ შემოქმედებაში, ხელოვნებაში, მუსიკა იქნება ეს თუ რა, ლიტერატურაში გამორიცხულია. მხოლოდ ისეთ სამუშაო იმაში უნდა დავსვათ ავტომატები, სადაც ადამიანის შემოქმედი არის ძალიან რობოტიზირებული. იცი, წარმოიდგინეთ რა, იმას გადააწყობ გადმოაწყობ ესე. ესეთი სამსახური შემოქმედი ადამიანს კლავს. აი აქ კარგია. ამას თუ დაამატებდა, ეგ ხალი ვიტყოდი რომ აზროვნებაში უკვე ცოტა გააფართოვა. მაგრამ რა მაჩვენე რის პროგრესია. მაგალითი თქვა მაგისი? აი რასაც მე ახლა ვიძახი? რა დარგში? ყველაფერში? როგორ ის რობოტს ვათამაშო სცენაზე? რობოტების ვახატინო? დახატავს რომ? არა, მხოლოდ და მხოლოდ ძიმე სამუშაოებს ვინც ასრულებს. აი ესეთი მექანიკური სამუშაოები, მართლაც აი ადამიანი რო გარობოტებულია სამუშაოებზე, აი კონვეიერებზე. აი სწრაფად გააკეთებს ეს, ძალიან სწრაფად. აი წიგს სწრაფად კითხულობს, გამიგე? თუმცა მე მომისმენია ხელოვნური ინტელექტის აუდიო ვერსია ვერ შეედრება ცოცხალ ადამიანს. იმიტომ რომ ძალიან ის არის რა, იცი როგორ პროგრამა, რაღაცა გული შემაწუხებელია. შედით და თქვენ შეამოწმეთ არის აუდიო წიგნები ქართულად ხელოვნური ინტელექტით წაკითხული. ეს სწრაფად აკეთებს, ადამიანი თუ მოანდომებს რაღაც ერთი თვე, ეგ აკეთებს 15 წუთში. მხოლოდ ეგა, მეტი არაფერი, მაგრამ ესთეტიური აღქმა ნოლია. და ამ რობოტს გამოიყენებს სხვა რაღაც ფაბრიკა, ქარხნები, ხო არ მოგვხვდება. ადამიანი სადაც არის უკვე. აი ამ ხრივ ძალიან კარგი რაღაც არის, მაგრამ ურწმუნო ადამიანი ამას რისთვის აკეთებს? აი ამ ხალხი რო გამოანთავისუფლე, ის შემოქმედი, იცი რა არის ადამიანი, რომელიც შემოქმედი არის და რაღაცა შემოქმედებით სფეროს წარმომადგენელია, იძულებით რო ამუშავებ ფაბრიკაში, ეგ არის ცოდვა, თორე ადამიანი, რომელიც არაფერი არის ის და ისეაც რობოტი არის, ისევე ჯობია ადამიანი იმუშაოს იქა და ფული მისცე, მაგრამ იცით რატო არ აკეთებენ ამას? ხელოვნური ინტელექტი ამას სწრაფად აკეთებს. ის კიდე ნელა. თუ ერთ ჭანჭიკს დაამზადებ, ის 100 დაამზადებს. აი ამიტომ, თორე ეს ადამიანიც რობოტია. ყველა კი არ არის შემოქმედი. მუსიკოსი კაც სიამოვნებას გურის მუსიკალურ სფეროში მუშაობა თუნდაც 10 საათი. აი ესეთ ადამიანს ფაბრიკაში გაუშვებ, ქარხანაში და კონვეიერზე დააყენებ რა, მოდის კონვეიერზე, უნდა გადააწყო, გადმოაწყო, 9 საათი სულ ესე ხარ, თუ დასუდა, თუ და ჩარლი ჩაპლინის ის ხო ნახეთ რო დაწובה და ხელებსაც რო და იმეც სიზმარში იმას რო აკეთებს, ხანჩევს. რო უჭერს. ეგ ტყუილი კი არ არის. ამიტომ ვინ უშვებს ხელოვნურ ინტელექტს რა სფეროში და ვის ემსახურება ეს მინდა ვიცოდე. ასე რომ პროგრესს ვერ ვიტყვი. რა ადამიანი რეგრესს განიცდის და ადამიანი რეგრესირებული ადამიანი რამე პროგრესულს მოიგონებს? არა, გამორიცხე, ადამიანი პროგრამა, მაგრამ ეს თქვენი ლექტორი ქალბატონი მაგარი ათეისტია და მაგარი სატანისტია და გასაგებია უკვე მაგ იმაში რა განაცხადა, მაგრამ მე კი პასუხობ ამ კითხვას სხვა მსოფლმხედველობით, რომელიც უფრო მისაღებია, სწორია და მე არ გამოვრიცხავ რობოტს საქმეებში. ეს კარგია. წარმოიდგინე ახლა ისეთ დონეზე გავაკეთეთ რობოტი, რომელიც გაიაფებულია, რომ შეცვალა ადამიანი მოსამსახურე ცოლი იქნება თუ ვიღაცა. ის ასუფთავებს ყველაფერს, იმას მოაქვს საჭმელი, რომ გაუკეთე ელექტრონიკაზე ვამუშავე, ყველაფერს იმას მოაქვს მემსახურება. მშვენიერია. სწრაფად აკეთებს ყველაფერს, გაასუფთავა ყველაფერი და გამოათავისუფლე ხალი, რომელიც დაღლილი იყო. ის შემოქმედია მაინც ადამიანი. მაგრამ თუ შემოქმედი არ არის ადამიანი და გამოთავისუფლებელი,
იცით რა ზღა სისული ეს უკვე სახიფათოა ცოდვილი ადამიანი ცოდვილი ადამიანების გამონთავისუფლება აქედან რომელებიც გარკვეულად ცოცხალი რობოტები არიან დამატებით პრობლემას უქმნება სოციალურ გარემოს და ამიტომ ბანაკებად აქცევანება შეყრიან და მაგარი დიქტატურა წავა აი აქეთკენ მიდის სამყარო და ეს აღწერილია ესხატოლოგიურ წიგნში ჩემო ირაკლი ეს კითხვა ძალიან ესეთი ფართო პასუხს მოიცავს და ეხლა ისეთ დროს დამის კითხვა ღამე არის და ეხლა გამეხსენება საუბრისისა და დაგავლით არა და ერთ-ერთი საინტერესო თემაა მაგ იმას თვალყურს ვადევნებ და მაგ კუთხითაც გარკვეულ ლიტერატურასაც ვათვალიერებ ვინ ჩვენამდე წერს რაღაცას არიან ხო ჯერჯერობით მადლობა გმას კიდე არიან მოაზროვნე ადამიანები ბატონ რეზო დიახ მაგრამ სხვათა შორის მარტო ხელოვნებაზე კი არა ყველა სფეროზე გაავრცელა ეგ მაქსიმალურად რა და მე ხა კიდე მაგაზეც უპასუხე ცალკე ესეთია ჩემი აზრი მაგალითად რომ მაქსიმალურად რომ ყველა სფეროში გავავრცელოთ ხო თუნდაც შემოქმედი არ იყოს თქვა ადამიანი და ხელოვნების დარგში და რაღაც თუნდაც აი ელემენტარული საქმიანობა ბუღალტერია იქნება ეს მარკეტინგი თუ რა ის შეიძლება იმისი საქმე არის რა იმისი ინდივიდი რაღაც იმ საქმიანობაში კარგად გრძნობს თავს და ამას რომ მოვაშორებთ ხო მე მითხრა რომ ისო სხვა საქმიანობას დაიწყებსო აი ფრილანსერებს რო ეძახიან უკვე სახლიდან რომ მუშაობენ რა და ჯერ ის სხვა საქმიანობა შეიძლება იმას დიდად არ ესიამოვნოს და დატანჯული იყოს იმაში და პლუს ეგ ფრილანსერობა ჩემი აზრით ცუდია იმიტომ რომ ადამიანი მაინც რომ მუშაობს ხო იქ თავისი გრაფიკი აქვს შედგენილი რაღაც ფსიქოლოგიურად მაგას არის შეჩვეული და ეხა ფრილანსერი რო ხარ უკვე ვეღარ აკონტროლებს შენ სამსახურში მოწოდება არის თქვა რომ აი 10 საათიდან 6-მდე 7-მდე უნდა იმუშაო ხო და სახლში რო იქნები უკვე ძალიან დიდი თვითდისციპლინა თუ არა გაქვს ვერ გაიგებ როდის იმუშავებ ხანდილას ხანსაგამოს სულ ყველაფერი აგერევა რა ძირითადად ხო სიზარმაცისკენ არის მაინც ადამიანი მიდრეკილი და ასე რომ მაგისი მთლიანად გავრცელება ყველა სფეროში ჩემი აზრით ძალიან ცუდ შედეგებს გამოიღებს ადამიანი საერთოდ აი დადებილდება რა ყველანაირად და ფსიქოლოგიური პრობლემებიც ექნება ეხ სწორად არაფერი საკამო თუ არა მაქვს სწორად აზროვნებ და გაიღრმავე სხვა უფრო მაღალ საფეხურზე და ლიტერატურის დახმარებით და სწორ მიმართულებით ახლა ამ საკითხთან დაკავშირებით ამის გლობალური ის როგორც იმ ქალბატონმა თქვა თქვენმა ლექტორმა არანაირად სწორი არის სხვათა შორის მოდერნიზმი და ქრისტიანობა ესეთი საინტერესო სათაურია ამ სათაურით მე წაკითხული მაქვს მილარდ ერიქსონის ეს ამერიკელი ევანგელისტი არის სისტემატიური თეოლოგიის ავტორი არის და ძალიან მაგარი თავი აქვს ბოლოში სწორედ ამ სათაურით ქრისტიანობაში მოდერნიზმი ან პოსტმოდერნიზმი და ლიტერატურის განათლებული კაცია ის საკითხი რომელიც ახლა შენ წამოჭერი რობოტიზირება პოსტმოდერნიზმის რამდენად პროგრესულია ამ კითხვაზე პასუხი გაცემული არის უბრალოდ ეს ლიტერატურა თქვენთვის ცნობილი არ არის გიორგი ტიგინაშვილი ჩვენთან არის გესალმებით მოგესალმებით გიორგი გითხარი აბა ის რაც მოისმენე ეხა აი ეს რობოტიზირება რაღაც აზრი თუ გაქვს ნამუშევარი ამ საკითხზე ხელოვნური ინტელექტი რამდენად თქვა პროგრესული არის შეცვლის თუ არა შემოქმედებით ადამიანს ან რა სფეროებში რაც ეხან თავის ლექტორმა მიაწოდა ამ ირაკლის გამიგე თქვენ აზრი როგორია ამაზე თქვა აი რაც დაწერეთ ის რო გავაგზავნოთ ეს სამწუხაროდ გვიან შემოგიერთით გასაგებ მიზეზთა გამო მაგრამ მე მივხვდი დაახლოებით რომ ამ საკითხზე იყო საუბარი სხვათა შორის რამდენიმე დღის წინ ილონ მასკის არაერთი ინტერვიუ მოვისმინე ამ თემაზე მათ შორის ინსტაგრამზეც ვნახე სადაც ის კონკრეტულად ამ საკითხზე საუბრობს დუბაიში საუბრობს ნიუ-იორკში CNN-ზე CNBC-ზე ასევე პოდკასტებზე სადაც ის ხშირად მონაწილეობს ხოლმე კერძო სააგენტოებთან ხშირად ურთიერთობს საკმაოდ კომუნიკაბელური პიროვნებაა და ისიც კი თვით ასეთი პროგრესული ადამიანი რომელსაც აქვს ძალიან დიდი მიღწევები ხო არა მარტო თქვათ ფინანსური შესაძლებლობები უკიდეგანო არამედ მისი სამეცნიერო მიღწევები მისი ამბიციები ზოგადად და ის თქვათ ტესლას მფლობელი რომ არის და ასევე ესე იგი კოსმოსურ სივრცეში არის კაცი გაჭრილი და აქვს ძალიან შორს მიმავალი ზრახვები არა მარტო ამიტომ არის საგულისხმო ეს პიროვნება არამედ ზოგადად იმით რომ მას მაინც უსმენს თანამედროვე თუნდაც კონსერვატიული სამყარო თქვენ წარმოიდგინეთ ზოგჯერ ისეთი უცნაური განცხადებები აქვს ხოლმე გაგიკვირდება ადამიანს რომ თითქოს იმ ელიტარულ ფენაში აი ამ ტრანსნაციონალურ კორპორაციებთან და ჰოლდინგებთან ურთიერთობებში გამოვზმედილი ადამიანი რომელიც
პრაქტიკულად შესაძლოა ითქვას, რომ ბჭყალებში ერთ-ერთი გამორჩეული ილუმინატია, ხო, 300-იანელთა კომიტეტის წარმომადგენელია, ყოველ შემთხვევაში კონსპიროლოგია დავარქვათ ამას თუ რეალობა ასეთი წარმოდგენები მასზე ხომ არსებობს. ვიცით, რომ ყველა პრეზიდენტი, პრემიერი, საერთაშორისო ორგანიზაცია დიდი სიამოვნებით იწვევს ამ ადამიანს და ეკითხებიან ჭკუას. ეხლა ეს შესავალი რატომ გავაკეთე, რომ თვით ეს ადამიანიც კი ამბობს, რომ ხელოვნური ინტელექტი საბოლოო ჯამში არის ბოროტება. პირდაპირ ამგვარად სახელდებს ის. იმიტომ რომ ადამიანის მიერ შექმნილი პროდუქტი, როგორც ის ამბობს, და მეც ვეთანხმები ამ აზრში. ბოლოს გახდება ისეთი კულმინაციური პიკის ქვეშ მოექცევა ეს ყოველივე, რომ გაუჭირდება კონტროლი ადამიანს მისი, ანუ თავად გახდება მძევალი იმ შემოქმედებითი პროდუქტისა, რომელსაც ის ქმნის ინტელექტით. და ის ამ ყველაფერში ადანაშაულებს არც მეტი არც ნაკლები შესაძლოა გაგიკვირდეთ და ჯორჯ სოროს. ის ამბობს, რომ ყველაზე მთავარი ინსპირატორი ამ საკითხისა ფარულად იატაკ ქვეშ არის ჯორჯ სოროსი, რომელსაც ზულს კაცობრიობა, რომელსაც ეზიზღება ყველაფერი ადამიანური. აი ეს არის ციტატა პირდაპირ თარგმანია ილონ მასკის განცხადებებისა. ნუ ეს ახლა თუ თქვათ ავტორიტეტებს დავემყარებით, მაგრამ ჩვენ ხო ჩვენი ხედვაც გვაქვს, რა თქმა უნდა. იცით რა არის, აი მე ვფიქრობ, რომ ისედაც გაზარმაცებულ სამყაროს, აი საფრანგეთის მაგალითს ავიღებ. ადრეც გითხარით ბატონო რეზო პირად საუბარში, რომ გარდა შაბათ-კვირისა 4 შაბათი დღე აქ არის დასვენების დღე, ოღონდ სწავლის მიმართულებით, სკოლა, ბაღი, უნივერსიტეტი ისვენებს. თითქოს და ეს არის ერთგვარად სოციოლოგიური კვლევის შედეგი, ჯერ ერთი მოთხოვნა იყო დიდი საზოგადოებაში ამისა. შემდეგ დააკვირდნენ და ნახეს, რომ ვითომ და ეფექტიანობა სწავლისა, ათვისებისა, სიხალასისა ამგვარად გამოვლინდა. ეს დაახლოებით საპილოტე პროგრამა ჰქონდა და 15 წლიანი დაკვირვების შედეგად მოხალისეებზე და private school-ებზე, ანუ კერძო სკოლებზე აწარმოეს ეს და მიიღეს ასეთი შედეგი. მაგრამ ეხლა მეორე მხრივ ნახეთ ამა რა გამოიწვია, უკვე საფრანგეთში ითხოვენ, რომ სამსახურებში დასვენების დღე იყოს ესა, ასევე თქვათ ის 9 საათი, 8-9 საათი რაც გათვალისწინებულია ხო მაქსიმუმ დღის განმავლობაში, ესე იგი შრომის კოდექსით, ეს შეიცვალოს და დავიდეს 4 საათამდე, არა მარტო საჯარო სექტორში, არამედ კერძო დაწესებულებებშიც. რეალურად აქ მე ვისაც ვიცნობ, ჩემს სამეზობლოში ყველა 4 საათი მუშაობს დღის განმავლობაში, მეტი არა. ანუ ნახევარ განაკვეთზე აბსოლუტურად ყველა და კმაყოფილები არიან. მაგრამ ამით რომ აი სხვაგვარად რომ კომპენსირდებოდეს ეს, მაგალითად უთმობდნენ იმ დანარჩენ 4 საათს ინტელექტუალურ განვითარებას ან სულიერ საკვებს, კიდევ მივესალმებოდი, იცით ამას, მაგრამ აი ამოთი ცხოვრება რა არის, აბსოლუტური რუტინა. წარმოიდგინეთ საფრანგეთის მოსახლეობა 70-ე ადგილზე არის ბედნიერების ინდექსში. თქვენ წარმოგიდგენიათ, აი თითქოს დოულათია, არის სოციალური მინიმალური გარანტიები, ხო? მათ შორის 100%-იანი სადაზღვევო პოლისი აქვს ყველას. გითხარით, რომ უმეტესობა ფაკულტეტები ასევე არის ხელმისაწვდომი და უფასო ყველასათვის უნივერსიტეტებში. ასევე არ არსებობს დაუსაქმებელი ადამიანი, ანუ რომ გინდოდეს შენ დასაქმება და ვერ იპოვო სამსახური არ არსებობს, ან რაიმე პროფესიის დაუფლება და ვერ დაეუფლო. პოლამპლუა ქვია ესეთი სააგენტო არის დასაქმების და იქ გადიხარ ფორმაციონებს, სწავლობ სხვადასხვა სფეროს და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა, ადამიანები უბედურები არიან. რატომ? იმიტომ რომ საფრანგეთი არის ათეისტური სახელმწიფო. პრაქტიკულად, ანუ დეკლარირებულად ხო ლაიციზმია, ხო? არის ულტრასეკულარიზმი. ოღონდ როგორი, იცით, აგრესიული სეკულარიზმი. აი პირდაპირ მაგალითად იცით, აი ჩემთვის აქვს ნათქვამი სკოლის პედაგოგებს, რომ აი მაინც ფრთხილად იყავით, თქვენ შვილებს ჯვარი აქვს. კი, ეს ნორმალური მოვლენაა, მაგრამ ზემოდან არ გადმოიტანიოს ჯვარი, ხო? ბავშვი ხა თამაშობს დარბის, შეიძლება რაღაცა და ეს ჯვარი რომ გამოჩნდეს, მათში მუსულმანებისთვის ეს შეიძლება დისკრიმინაციული იყოს. წარმოგიდგენიათ, ანუ რა დამოკიდებულება. მე ხო მე ამ პედაგოგს ვუთხარ, მე ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვითვალისწინებთ, არც პროზელიტიზმს ვეწევთ და არც ინდოქტრინაციას პატივს ცხადია ამ კანონებს, მაგრამ მე ვუთხარი ლოგიკურად მაშინ
აგერ ჩემს მეზობლად არაერთი შეიძლება მუსულმანი ცხოვრობდეს და გარშემო რაც კათოლიკური და პროტესტანტული ტაძრებია, მაშინ ის რომ მათ ხედი არ დაუმახინჯდეთ, რომ მათში არ გამოიწვევს სამამღელვარება, დავლეწოთ ეს ტაძრები მეთქი და დემონტაჟი გაუკეთეთ, თქო. Რა თქმა უნდა, ეხლა გულის სიღრმეში მე მეთანხმებ. მაგრამ აი ამ პოლიტკორექტულობის მძევალია ყველა გესმით. ხა ცოტა სხვა თემაზე გადავედი, მაგრამ საბოლოო ჯამში იმის თქმა მინდა რომ ხელოვნური ინტელექტი მთლიანად გამოფიტავს ადამიანის სულიერ სამყაროს, ასე მგონია და ძალიან ბევრ საფრთხებს გამოიწვევს. ხელოვნური ინტელექტი დანერგო მაგალითად ისეთ სფეროში, როგორიც არის სამხედრო სფერო, აქ კიდევ ეს გასაგებია. აი მაგალითისთვის ვიტყვი, რობოტებმა ხო დიდი პროგრესი მოუტანეს სამხედრო სფეროს, როცა კი დანაღმულ ტერიტორიებზე მიდიან და ხდება მათი მეშვეობით განაღმვა ტერიტორიული სივრცეებისა. ანუ ეს დიდი სიკეთეა, ხო, იქ რობოტს რომც რაღაც დაზიანებას შემთხვევს, მისი შეკეთებაც კი შესაძლებელი, ანუ მსხვერპლი აილაგმა ამ თვალსაზრისით, ხო? ასევე აი მაგალითად მიწისქვეშა გვირაბებში, როდესაც ხდება მათი ჩასვება და ნიადაგის შესწავლა, თქვათ, იქ არსებული რაღაცა საფრთხების, როცა კი მაღაროებზე ვსაუბრობთ, არა? ამ თვალსაზრისით ეს კარგია. მაგრამ როდესაც ახლა ხდება, წარმოვიდგინეთ, იაპონიაში ენერგეტიკის მინისტრის მდივანი რომ არის რობოტი და ყავა მისთვის მას მოაქვს, საკვები მას მოაქვს, ხო? სტუმარსის აცილებს, იღებს, გარკვეულ დავალებებს იძენს. როცა ვიცით, რომ კიბერსამყაროში თვით იმ რობოტზე ზემოქმედების შესაძლებლობაც ძალიან მარტივი არის, პროგრამულად შეუცვალო მას მისია და დანიშნულება და საერთოდ სულაც მოაკვლევინო თავისი ხელმძღვანელი, ხო? ზემდგომი. ძალიან მარტივია ეს. ისევე როგორც აი მაგალითად რატომ არის რომ ბევრ ქვეყნებში აპროტესტებენ ელექტრონულ ხმის მიცემას არჩევნებში. გახსოვთ ერთი რობინ უილიამსი თამაშობს ფილმი არის ერთ-ერთი ჰოლივუდური ამერიკის პრეზიდენტი რომ ხდება შეცდომით დაითვლის კომპიუტერი და ისე. ხო და მე სხვა ჩვენ საკმაოდ წარმატებული პრეზიდენტი გამოდგება, მაგრამ იმის თქმა მინდა რომ აქ როცა გვაქვს ადამიანის მიერ შექმნილ პროდუქტთან საქმე, ყოველთვის ადამიანს შეუძლია მისით манипуლირება და ვის ხელში აღმოჩნდება ეს რობოტები და ეს ხელოვნური ინტელექტის მქონე დანადგარები, აი ეს არის უკვე საფრთხის შემცველი უფრო მეტად. იმიტომ რომ საკუთრივ ის უსულო საგანია, ხო, მან ვის რა უნდა ავნოს ან არგოს. მას მართავენ ელიტები, აი ყველაზე პრობლემური ეს არის. ჩემი აზრით, აი ანტიქრისტეს გამეფების ერთ-ერთი წინასახეც ეს იქნება, სადაც ადამიანის როლი დანიშნულება ბოლომდე განკერძოვდება სამყაროსგან და პრაქტიკულ მნიშვნელობას დაკარგავს ადამიანი როგორც პიროვნება. ანუ არარენტაბელური გახდება ადამიანი, წარმოიდგინეთ, მასზე მოთხოვნა დადაბლდება აბსოლუტურად და გამოიფიტება მის სულიერი სამყარო. ჩემი აზრით ეს ამას ჭირდება როგორი მიდგომა, ხო, ზომიერი, დაბალანსებული და გამოხშირვითი დამოკიდებულება. ანუ არა ყველა სფეროში, არა ყველა სივრცეში, არა ყველა პროფილით. მაგრამ ცალკეულ სეგმენტებს, როგორც ვახსენე, თქვათ, მე სხვადასხვა სფეროები, სადაც ეს ძალიან ეფექტიანი, სასარგებლო და სასიკეთოა, იქ რატომაც არა, სადაც ადამიანის სამსახურში დგას ის. და სადაც ჩვენს უსაფრთხოებაზე ზრუნავს, სადაც მსხვერპლს გამორიცხავს, სადაც თქვათ ჩვენ დაგვეხმარება უფრო მეტი სიღრმეების შემეცნებაში. ხო, იქნება ეს თქვათ დაკვირვების სფერო, თქვათ ნიადაგის შემსწავლელი, იქნება ეს სამხედრო სფერო, რომელიც თქვათ განაღმვას შეუწყობს ხელს და თუნდაც სამხედრო ოპერაციების შესრულება, ხო? ვიდრე ის რომ ახლა ჩვენ არ გვირჩევნია რომ აი რაც არ უნდა ანგაჟირებული ვიყოთ და პოლიტიკურად მოტივირებული ჩვენ ხო გვირჩევნია როგორც ქრისტიანებს რომ აი ახლა დონეცკში, ლუგანსკში და სხვადასხვა მიწებზე არც რუსი და არც უკრაინელი არ ყვდებოდეს ხო ერთგან 300,000 ამსხვერპლი და მეორეგან 1,200,000 გესმით, ანუ რობოტები რომ ზოდეთ ერთმანეთს სადღაც ესე ჯობია, მაინც განადგურდება ალბათ ინფრასტრუქტურა, მაგრამ ცოტა ვუტრირებ მე ახლა უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ მე ამაში პირადად ვხედავ დიდ საფრთხებს. ბოლომდე ეს ნანოტექნოლოგიების სამყარო მე არ მაქვს შესწავლილი, იმიტომ რომ ეს მაინც ახალი ხილია და ჯერ პრაქტიკაში დანერგილი არ არის და ჩვენ არ ვიცით მის შედეგები. ისევე როგორც ნახეთ ბავშვის აყვანისუფლება ჰომოსექსუალებზე რომ დაუშვეს, ხო და ერთნაირსკესიანთა წყვილებზე. ესეც ხომ ჯერ ახალი ხილია, სადღაც 10-15 წელს. ამის უმძიმეს შედეგებს ხო თანდათან
კაცობრიობა იწუნევს და ესეც რამხელა აი რატომ არის რომ აქაც ეხლა ხო ესე იგი ყველა ფსიქოტროპულ წამლებზე ეს ახალგაზრდა წყვილები შეხედავ და ადამიანები რაღაცნაირად ესე უღმერთოთ ცხოვრება აი თქვენს ხშირად ამბობთ ამას ბატონო რეზო რომ ადამიანი აუჯანყდა ხო დღეს ღმერთს და ცდილობს რომ დაარწმუნოს საკუთარი თავი თავისი ამ ეგოცენტრულობით რომ აი ღმერთო მე შენს გარეშე ყველაფერი შემიძლია არ მჭირდები არც საკვებად არც ასმელად არც სასიცოცხლოდ არც ოპერაციისთვის არც გადარჩენისთვის არც გამოსწორებისთვის გამოსწორება მინდა აგერ ფსიქოლოგიას, ფსიქიატრიას, მედიკამენტებს, ნარკოტიკებს, კლუბს მივაკითხავ. გესმით? აი ყველაფერი საბოლოო ჯამში ეს ტექნოგენეზისი დიდწილად ემსახურება ღმერთის მიმართ ჯანყს, დიდწილად. არა უფრო მეტად სიკეთეს, არა სამყაროს მშვენიერების აღქმას, არა პიროვნების გაუმჯობესებას და მის ტრანსფორმაციას სულიერ ასპექტში. არამედ მის უფრო მეტად მიჯაჭვულობას მატერიალურ საგნებზე და ღმერთთან მიმართებით უფრო მეტ ცინიზმს, სარკაზმს და მის უარყოფას. ამიტომ მეშინია მე ამის. და არა იმიტომ რომ ცალკე აღებული ვთქვათ რაღაც დაპროგრამირებული ობიექტი არის საფრთხის შემცველი. ვის ხელში აღმოჩნდება მოტივი რა არის, შორს მიმავალი ზრახვა რა არის ქვენა შრეებში. ეს მაინტერესებს მე უფრო და ამაზე გულწრფელად გვიპასუხებენ ჩვენ მისი შემოქმედები. აი თვითონ ახლა მასკმა მაგალითად თქვა რაღაცები გულწრფელად, ხო? რომ ასე საწუხებს. წარმოიდგინეთ, კაცს ამბიცია აქვს, რომ ესე იგი მარსზე ადამიანი გაემგზავროს უახლოეს 20 წელიწადში და ამ დროს ასეთ რაღაცას ამბობს პარალელურად. ნუ სადღაც დაეჯერება მას და მისი კომპეტენციაც გასათვალისწინებელია, ხო? შესაძლოა მასში რაღაცნაირად მისი პირით სულიწმინდა აფრთხილებს კაცობრიობას, რაც არ უნდა გასაკვირად ჟღერდეს ახლა ეს, რასაც მე ვამბობ, რატომ არ შეიძლება თუ ვირია ალაპარაკა ღმერთმა, ალაპარაკოს ილონ მასკი და მისი პირით გითხრას, რომ ფრთხილად, მეგობრებო, წინ გაიხედეთ. დიახ. ახლა თქვენ კითხვაზე ირა მეტი ვრცელი პასუხი მიიღეთ, ხო? დაგაყალბილად კითხვა, პასუხი. ერთს მე თვითონ დავამატებ თუ მორჩა ბატონ გიორგი. სწორად თქვა ეხლა ბატონმა გიორგიმ სულ ყველაფერი და აი მაგალითად მე რა შემიძლია კიდევ თქვა თუნდაც აი უსაფრთხოება რო თქვა ხო გინდათ სუპერმარკეტებში სადმე ესეთ დაწესებულებებში რომ დაცვისთვის თქვა რობოტები იქნას გამოყენებული ან სამბანკო სივრცეში მომსახურების თვალსაზრისით რეალურად შეიძლება ჩანდეს რომ რაღაც ადამიანებს ცხოვრება გაუმარტივდათ და უკეთესობა არის მაგრამ სინამდვილეში ხო შეიძლება აი როგორც ტელეფონში ვთქვათ ბლუთუზიანი ყურსასმენი არსებობს და იმას ერთხელ რო შეიყვან მაგის მერე იმ თავისი ჩასადებიდან როცა ამოიღებ ავტომატურად ბლუთუზით უკავშირდება რატო არ შეიძლება ну ტექნოლოგიები იმ დონეზე განვითარდეს რომ უკვე ამ რობოტს გააჩნდეს რაღაც ბლუთუზი რითიც შენ ნებისმიერ ტექნოლოგიას ტელეფონი იქნება პლანშეტი იქნება ნოუთბუქი იქნება თუ რაც იქნება ავტომატურად დაუკავშირდეს და მთელი შენი ინფორმაციების რაღაც სკანირება მოახდინოს იქ და ფაქტიურად ანუ ყველანაირად გაშიფრული ხარ რა ტოტალური მართლობა რაღაც დიქტატურა ხო ამასაც ითვალისწინებს და ესეთი რაღაც შეიძლება რომ დაუშვათ მაგალითად მე ასე ვფიქრობ კიდე დამატების სახით ამას ვიტყოდი აი ილონ მასკს რაც შეეხება და ანტიქრისტეზეც იყო საუბარი ერთი შეხედვით ეს რაღაც მისი გულწრფელი საუბარი შეიძლება ტყუილიც იყოს რატო ანტიქრისტე ხო ქრისტეს ემსგავსება თქვა და ვითომ შვიდობით მოდის და კარგი სურვილებით და თუ მომავალში ეს ტექნოლოგიების განვითარება რამე ცუდ შედეგებს გამოიღებს არ შეიძლება რომ თქვა ანტიქრისტემ შემოგთავაზოს აი ილონ მასკის მსგავსი განცხადებები რომ აი ეს ცუდი არის თქვა ხელს გვიშლის რაღაცეებში და ეს კი არ გაანადგუროს შემოგთავაზოს რომ ამას თვითონ მოაწესრიგებს და თავის სამსახურში როცა ჩაიყენებს მე უკვე თავისი მართლობისთვის ეს ყველაფერი გამოადგება და ანუ მე ისე თქვა მინდა რომ კეთილ სიტყვებს რაღაც გულწრფელობას ასეთი ადამიანებისგან უფრო ნაკლებად უნდა ველოდოთ ეს ჩემი აზრი არის მადლობა ხო გიორგი მაგ საშიშროებას გაამახვილა ყურადღება გამონთავისუფლებული ხალხი ხო თქვა რომ იმდენად დაცლილი არიან ეს უნი გარკვეულ საშიშროებას ქმნის საზოგადოებაში და იძულებითი დიქტატურა აუცილებლად უკვე ამას განახორციელებს რომ იძულებითი დიქტატურას მოთხოვნილებად იქნება ქაოსში რო არ გადავიდეს მე საშიშროება რა თქმა უნდა ხაზი იქნა გასმული ახლა ილონ მასკი მოდი თქვა ჯერჯერობით ათეისტია რასაც ჩვენ მაგას უსმენთ და საერთოდ ძალიან ჭრიჭინა აზრები აქვს უდაოდ ნიჭიერია კაცი მაგრამ თუ ღმერთს მოწყვეტილი ხარ ეს ნიჭის ახიფათვა ნიჭიერი სატანაც არის რო იცოდე ახლა ამ სატანას ვერან ვერ შეეჯიბრება მისასვლელი აქვს ეხლაც ღმერთთან და
ძალიან ისეთ რაღაცებს ატრიალებს, ხო, ჯერ არ გინახავ კაცობრიობა ესეთ მოტყუებული მასში ამყოფოდა ასეთ დონეზე შეიყვანო iluzიაში რომ დააჯერო კაცობრიობას რომ იცი რა 64-ის აშენება აქ შეიძლება ეს სატანის თეორია და არა ვთქვათ ღმერთისა. ამიტომ ილონ მასკი ამ შემთხვევაში იძახის ერთია მი როგორ გაიგებს, ხო? ჩვენ ამას კარგად ვგებულობთ. გიორგიმაც ესე გაიგო. რატომ არ შეიძლება ღმერთმა ალაპარაკოს ის ვინ მოისმენს და როგორ გამოისყიდის, თან კიდე როგორ გამოიყენებს. თან კიდე ხო შეიძლება ფსიქოლოგიის თანახმად ცოდვადაცემული ადამიანები რასაც უფრო უკრძალა ადამიანი უფრო დააინტერესო და რასაც მიკრძალა ის უფრო საწვდომია. ამიტომ როგორ განხორციელდება ეს კაცშვილმა არ იცის. ბიბლია გვეუბნება რომ ყოველი შემდგომი ეპოქა კაცობრიობის დეგრადაციის მომასწავლებელია. რაც ფინალი ის იქნება, რაც აღწერილია დიადებურის ხანა და მერე გარკვეული პერიოდიც მერე დედამიწის დაწვა. ეს გინდა არ გინდა უნდა მივიღოთ. ელონ მასკს კიდე იმედები აქვს რომ სადღაც სხვა სამყაროში არის სიცოცხლე. მარსში რა უნდა აგერ არის გადაუწყვეტელია პრობლემები. ხლა ამდენი ფულის ჩადება მარსზე გასამგზავრებლად. აი ეს კაცი უცნაური კაცია ისე რა უცნაური ესე სატანეს ისენი რა ასეთი გონიერი ადამიანი რატომ არის იმის სამსახურში. აგერ ჩემო კარგო გადაწყვეტეს ამდენი ფული ჩადე აქ ხალხი როგორ ცხოვრობს რაღაცა ქველმოქმედება გავაკეთოთ აქ ბევრ ადამიანს დახმარება ჭირდება და მარსზე მიდიხარ რა უნდა გააკეთო არის იქ სასიცოცხლო პირობები ბიბლიის თანახმად ერთადერთი სიცოცხლის ადგილი აი სადაც ეს არის ჩვენი პლანეტა როგორ დაგვიმალა ღმერთმა კაცო მაგრამ ხო აღნიშნე ელონ მასკი არ არის ქრისტიანი ის არ ცნობს ავტორიტეტად ქრისტეს არ ცნობს ბიბლიიდან ღმერთს შეიძლება რაღაც არ წმენა აქვს ურწმუნო არავინ არ არის და მას თავისი ეპოქის ღმერთის რწმენა ჰქონდეს რაღაცა ფანტასტიკური ამიტომ შესაბამისად ასეთი ადამიანი ყოველთვის სახიფათოა ამა თუ იმ გამოსვლებში და ხო თქვა ხაზგასმით გიორგი მაქარომ იცი რა არის ვის ხელში აღმოჩნდება ესა აი ჩვენ გავიგეთ კარგი რაღაცებს ვიღებთ იქიდანაც აგიდანაც ჩვენ მასკსაც მოусმენთ მარქსსაც და ყველაფერს გადავხარშავთ ამას იმიტომ რომ ადამიანები არიან ყველა და იმასაც გავიგეთ ეს ნიჭიერი ადამიანი ვის ემსახურება ჩვენ ეს უნდა გავიგოთ მე ეს ფსიქოლოგიაც ხო იცით ადამიანს ყოველთვის რასაც უკრძალა ვის მეტად უნდა გაგაფრთხილოს ადამიანმა ხო ვითომ და გამოთქვა ბოროტებაა თქვა ხო მაგრამ გაშიფრე თუ ბოროტება არ არის მარსზე გაფრენა აი აქ ყველაფერი მოვაწესრიგეთ თუ რა არის ეს ესე იგი მას კიდე იმედი აქვს რომ სადღაც პლანეტაზე არის სიცოცხლე თუ არ არის ავიტანთ აქიდან რა უნდა აიტანო ჯერ ერთი ბევრჯერ ვთქვი და ეხლაც გავიმეორებ და ჯერა იმისა რასაც მე ვიტყვი იმ ფიზიკური კვლევების დაყრდნობით რომელიც ასე თუ ისე ხელი მემიჭდა არანაირად არ ამჯერა მე რომ თვარეზე დაჯდა ადამიანი მაგის პირობები ტექნოლოგიური მაშინ არ იყო ეხლა შესაძლებელი შეიძლება იყოს კიდე მაგრამ იმჟამად როცა იდეოლოგიური ომი მიდიოდა და პირველად გაგარინე გააფრინეს 61 წელში ხო თუ 60-ში ხო ამერიკა როგორ ჩამორჩებოდა ადგა ვირტუალური წარმოდგენების დიდოსტატია ამერიკა ჰოლივუდი ადგა და გამიფორმეს ვითომ თვარიდან იყო თქვენ ეს გჯერათ აი პირადად რეზო ბაქრაძეს არ ჯერა მაგრამ ფანატიკურად კი არა არგუმენტებით მითხრას ვინმე კომპეტენტორმა ფიზიკოსებმა მაშინ ისეთი ტექნოლოგია იყო დააფრენდე იქ მაგრამ იქიდან როგორ უნდა აფრენდე მაშინ იყო 60-იან წლებში ეგა ამიტომ შეთხზეს იდეოლოგი ხალხი მიაფუჩეს ის ხალხი საწავი და კაცშვილმა არ ვიცით ხო სად მოკდა ის ჩელენჯერი რომ აფეთქდა ჰაერში მიაფუჩეს ასეთო პოლიტიკა ისეთი რამეა რომ სახელმწიფოები ერთმანეთს ეჯიბრებიან რომელია ლიდერი და ამ ლიდერმა როგორ დაიქვემდება რომ სოყველა ხო იქეთ რუსებს აქვთ ამბიცია ძლიერ ქვეყნებს აქვთ ამერიკას და ესე არის გადანაწილებულიც არის პარტიის რაღაცა გარკვეული ლიდერების მსგავსად ეს ქვეყნები ვინ ამერიკის მხარეს დადგება ვინ რუსეთს აი როგორც ახლა პალესტინაში ომი მიდის და გაყოფილია ურად ზოგი პალესტინელებს რუსეთი იმის მხარეზეა მუსულმანების მხარეზე ამერიკა ევრეელების მხარეზე აი ეს რა არის ამიტომ ესეთი რაღაცეები ცოტა ისეთი გამყოფებთ მდგომარეობას სიფრთხილით უყურებთ ყველაფერს და არაფერს არ ვიტაცებთ ესე იმასავით დებილი ბავშვებივით გამიგე რაც დრო მიდის უფრო გართულდება ცხოვრება ეხლა საფრანგეთის გარკვეული ესკიზი და დაგვიხატა ამან სრულიად ვეთანხმები იმიტომ რომ ანალოგიურში ჩვენ ცხოვრობთ სრულიად ვეთანხმები ნახეთ 4 საათი მუშაობს კაცი და იმის მაგერად რომ ჩვენაირ ხალხს უნდა 4 საათზე მეტი არ მომუშაო არავის არ შევაწუხებთ გიორგისნაირი ხალხი წიგს წაიგითხავს მეც წავიგით რაღაც შემოქმედება არ შევაწუხებთ ქუჩაში არავის სულზე ვიმუშავებთ რა არის 16 საათი რომ ამუშავებ
ეხლა გამოანთავისუფლე რამა კარგი რამეა, მაგრამ ამ ხალხს რას უპირებ? აგერ ხო თქვა, კლუბებში გადავარდებიან. ამის შედეგად ეს მასა რო გამრავლდება, აი ეს რობოტები ჩაანაცვლნენ შეყვრიან იქ სადღაც გარკვეულ ბანაკებში, მე ელექტრონულ მანქანებს შემოყრიან და ამას ის დანიშნულება აქვს, რომ სადაც უნდა გაგაჩერებენ, როგორც შენა თუ ეხლა ირა, ხო ტოტალური კონტროლისკენ მიდის ყველაფერი, იმიტომ რომ გააკონტროლო 8 მილიარდი და იმის შემოსვლა შეიძლება 50 მილიარდიც დახვდეს, ხო ჩვენ ხო არ ვიცით როდის მოხდება. არ გინდათ ეს გააკონტროლოთ, როგორც არასდროს. ბიჭო, 5-სულიანი ოჯახის გაკონტროლება უჭერს თავკაცებს და ამ ხელა პლანეტა გააკონტროლის, რომ ქაოსში არ გადავიდეს, ჩემთვის ეს სასწაულია. ამიტომ აგერ წუთისოფელი ვის ჩააბარა ღმერთმა და აკონტროლებს ღმერთი. ხო, ჩაბარებული სატანას აქვს წუთისოფელი. მაგრამ გამკონტროლებელზეა ბევრი რამე დამოკიდებული. ეს კი თეოლოგიურად აუხსნელია ამ თემებზე გაუწაფავი ხალხისთვის. და მეტი განათლებაა საჭირო და მეტი ყურისგდება იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც ამ საკითხში შედიან რაღაცას ინტელექტით წარმოაჩენენ და რწმენასაც, რა თქმა უნდა, ამას უკავშირებენ. ისე გამორიცხულია, გამიგეთ? რასაც მე უყურებ, ეხლა პირადად მე რადიკალი ვარ. ეხლა გიორგი რო ლაპარაკობდა, გამახსენდა ერთი ლიტერატურული ნაწარმოები, ყველასთვის ცნობილია, მე თქვია თქვენს ფრანც კაფკას დამჯელ კოლონიაში. ხო თქვა, რომ ისეთი რამე მოხდება რაღაცა ტექნიკით გიორგიმ, რომ ეს შეიძლება თვითონ ამ დაგებულ ხაფანგში თვითონ კაცობრიობა აღმოჩნდეს. ეს იწინასწარმეტყველად 1924 წელს გარდაიცვალა ავსტრიელი ბიბრელი წარმოშობის მწერალი კაფკა, მისი ნოველა დამჯელ კოლონიაში, ხო? რუსულად გამოსასწორებული კოლონია ქვეს, გერმანულენოვანი მწერალი არის და ერთობ საინტერესო აზრია ჩადებული ამ რომანში, ნოველაში, რომელიც ჩვენ აუდიო ვერსიაც შემოგთავაზეს და განვიხილეთ აქ ამ თანამედროვე ეპოქასთან მიმართებით. ჯერ კიდევ მწერლებიც არ ჩამოვწეროთ, ესენიც პროფეტები არიან, მაღალი ნიჭიერი მწერლები, მხატვრული სახის პროფეტ მწერლებად მესახება. მე როცა ისეთ რაღაცებს წერენ, რომ იმ პერიოდში ეს წარმოუდგენელი, მაგრამ სრულდება. ვის წარმოედგენა იმ დროს, როცა ეწერებოდა ინჟინერ გარინის გიპერბოლოიდი. ან კიდე ჟიულ ვერნის ნაუტილიუსზე რო ალაპარაკეთ. დღეს იმაზე უფრო მაგარი წყალქვეშა გემები არ არის და ნავები რო დადიან. აი კომფორტაბელურად ატომური, ძალიან მაღალ დონეზე. მაშინ როცა კითხულობენ და როცა ეწერებოდა, ეს ვინ წარმოედგენოდა, ეს ყველაფერი შესრულდა. ყველაფერი შესრულდა, იგივე ჰერბერტ უელსის ისენი, აი მთვარეზე ისენი. ხო დაჯდა იქ მთვარეზე ადამიანი არის, მაგრამ ის ლუნახუთი ხო იყო, ეგ ნამდვილი იყო. ტექნიკა დასვეს. ესეც გარკვეული პროგრესის, გარკვეული რაღაცა მიღწევათ მეჩვენება მე, მაგრამ ამას რა მოყვება ადამიანის სულის უდაცალეს. ადამიანი ინტელექტუალურად ისეა გაღარიბებული, რომ ერთი სიამოვნე მაქვს ინტელექტუალური ადამიანთან საუბარი და მოვისმინო. ამის დეფიციტს ყველა განიცდის, ვინც ინტელექტუალები არიან. აგერ გიორგიც მაგას მეუნებოდა, ამას წინათ რომ აქ ხალხი ვის თამით აბელაპარაკო, ვის ველაპარაკო, ჯერ მოსმენა არავინ არ იცის. თუ გისმენენ გეჭყუბებიან, რატო ლაპარაკობ ესე? რატო ესე არ ლაპარაკობ ჩემსავი და ეს კიდე ნერვული დაძაბულობის გარდა არაფერს არ გვაძლევს. დებით ჩვენ ქრისტიანების უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ კრეაციონალისტურ თეორიას პრაქტიკულად ვაქცევთ და უყურებთ, რომ სამყაროს ყავს შემოქმედი. სამყარო არის შემოქმედების ნაყოფი. არის დიდი შემოქმედი, ცოცხალი ღმერთი, რომელსაც ვენაცვალე, ვესიყვარულე და მე აი ესეთი დებილი ადამიანი, როგორ შემიყვარა, ისე რომ მიმიღო რა, მე ეს მაოცებს. და მე მახარებს ის, რომ ამ დედამიწას ის იმის გამო, რომ ნაგვათი ქცევა დაწვავს და ჩვენ თითოეული ჩვენთაგანს გამზადებული აქვს ახალისა და ახალი დედამიწა. მე ამ იმედითა ვარ, აგერ ამ ხნის კაცი უკვე რომ 40 წელი ამ საკითხებზე მუშაობ და არასოდეს არ მოხიბლულად წუთისოფლის მიღწევებით. მე ყველა ჩვენთაგანს ამას უსურვებ, ისე თქვენი არჩევანი თქვენ გააკეთეთ და უფრო გემრიელად მშვიდად ვიცხოვრეთ ამ დამპალ დედამიწაზე, სადაც არ უნდა წახვიდეთ. რომელია იდეალური სახელმწიფო მითხარით რა? რა არის გამასობრიება, ნიველირება? ამ Facebook-მა დედაუტირა ხალხს რა. ხო გითხარით ციტირება რომ მოვახდინე Twitter-ის შემქმნელი ვარ, რა თქვა მან 2017 წელს, რომ მეგონა რომ ამ ინფორმაციით, დისკუსიებით, ამ ინტერნეტის მეშვეობით კაცობრიობა ავტომატურად უფრო უკეთესობისკენ გარდაიქმნებოდა და შევწდიოდა ამატა. აი ესეთი ხალხი მე მაოცებს, იცი? კი ვაკეთებ სიკეთეს, მაგრამ მე ზოგი ვერც აღიარებს ეს შეცდომა ყოფილა. ახლა ქართულ სივრცეში მაგალითად ყველაზე დამაზარალებლად მუშაობს ეს ტექნიკა, ინტერნეტი. ერთმანეთს ვეტაკებით და ჭამთ. სად არის მან დისკუსიები? დისკუსიასაც შეგნება ნიჭი და განათლება უნდა. დისკუსია გინახიათ თქვენ საქართველოს სივრცეში? ჯო კაცმა მოსმენა არ იცის. მე იმდენად გაამაყებულია ტიპი თუ ოდნა მიზეგონიერი კაცი ნახა, კი არ უხარია. შეურაცხყოფილია რატო ლაპარაკობ ამას.
და ეს იმაში ჩანს რომ უნდა გადაფარო, გააწყვეტინო, დაუმონტაჟოთ, გაათახსირო, მოკლედ, იმიტომ რომ მისი ინტელექტი არ ცხვენს შენს პიროვნებას. ჩვენ ეს ვერ ვისწავლეთ ჩვენ და რო გითხო იცი მაგარი რელიგიური ხალხი ვართ ჩვენ. მე ერთ დავამატებდი აქვე რომ აი წარმოიდგინეთ მაგალითად რამხელა პროგრესი და წინსვლა განიცადა როგორ განვითარდა პლასტიკური ქირურგიის სფერო მაგრამ ამას რა მოყვა კი ბატონო თქვათ დამწრობას ესე იგი დასახიჩრებას ინვალიდობას ეშველა და გაუმჯობესდა ხო ადამიანის ყოფა ცხოვრება და მისი ვიზუალური კომპლექსები რომელიც ადამიანებს ჰქონდათ და ითრგუნებოდნენ და ამ ნიადაგზე დეპრესიაში იყვნენ დღეს შეუძლია სხეულის კორექციაც კი მაგრამ ნახეთ რა მოყვა მერე სქესის შეცვლა გესმით მოყვა ასევე ისეთი ტიპის აღვირახსნილი ოპერაციები რომელიც ადამიანის ვითომ და სექსუალობას მის ლიბიდოს მის ერექციას მის იმზიდველობას ხელს უწყობს და სინამდვილეში არის სოდვით ნასაზრდოები და არის სატანური საბოლოო ჯამში ხომ იგივე ილონ მასკი ვახსენეთ ჩვენ და მის შემთხვევაშიც ხომ ვიცით რომ მას 10 შვილი ყავს სხვათა შორის არაერთი ქალისგან და ერთ-ერთი მისი შვილი არის ტრანსგენდერი ხო პატარა ბავშვია და თავს აღიქვავს საპირისპირო სქესად და აპირებს რომ სქესი შეიცვალოს მომავალში როცა კი ამის უფლება მიეცემა პოტენციური ტრანსგენდერია თუ შეიძლება ესე ითქვას ამიტომ აი ამ ყოველ წინსვლას რომელიც რაღაც გარკვეულ ემპირიულ დაკვირვებას ეყრდნობა და შემდეგში რაღაცა ვიზუალში ისე ვლინდება რომ თითქოს და ეს არის სასიკეთო თითქოს და ეს არის დიდი აღმოჩენა და წინსვლა შესაძლოა ისეთი გვერდითი მოვლენები ქონდეს, რომ ბევრად უფრო ფართო მასშტაბიანი გამოწვევა შეაძლიოს სამყაროს და ერთ-ერთ მაგალითად მე ეს მესახება, სწორედ პლასტიკური ქირურგიის სფერო, რომელიც ერთი შეხედვით დადებითი პოზიტიური მოვლენაა და ძალიან ბევრ ადამიანს ეხმარება, მაგრამ მეორე მხრივ აი ასეთ საშიშროებებს აჩენს. როგორ ფსიქოპათოლოგიურ გადაგვარებას უწყობს ხელს კაცობრიობისას და ამას ნორმალურად აღიქვამენ აგერ გერმანიაში მაგალითად შუალედური სქესი დააკანონეს და მშობელს შეუძლია არ განუსაზღვროს ბავშვს გესმით ანუ კონვენციონალისტური გახდა უკვე სამყარო თან ხვდებიან რა არის ჭეშმარიტი და რა არა ადრე გახსოვთ ვისაუბრეთ გაკვრით რელატივიზმზეც და ეს ყოველივე არის როგორც თქვენ აღნიშნეთ ყოველი ეპოქა იძლევა ანტიქრისტესთან მიახლოების კიდევ ერთ ასე ვთქვათ პრიზმას კიდევ ერთ პარადიგმას ქმნის რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ ქრისტიანებს ყველაზე ნათლად შეგვიძლია დავინახოთ და იმიტომაც აღვიქვმებით ხოლმე როგორც პავლე ამბობს ქრისტესათვის სულელებად ხო იმიტომ რომ ჩვენ არა იმ პარამეტრებით და კატეგორიებით რომლითაც მასა მსჯელობს ხო აგერ ხელოვნების სფეროც აიღე ხა მასა სიტყვაზე გამახსენდა მას კულტურა რას დაემსგავსა უბრალოდ აი ქართული შოუ ბიზნესი თეატრი კინო ესტრადა გინდაც ხალხური საგალობლები და სიმღერების ანსამბლები და საცეკვაო სფერო აიღე იქაც ვითომ რაღაც ნოვატორული იდეებით მოდერნიზება მოახდინეს მაგალითად ცეკვების და საბოლოო ჯამში რივერდანსია ეს არის ლეზგინკა თუ ქართული ტრადიციული ნაციონალური ბალეტი ამას ვეღარ გაიგებ ხო ანუ პროგრესი ყოველთვის არ ემსახურება სიკეთეს აი ერთი რუსი მეცნიერია ოსიპოვი ცოტა ანგაჟირებული ცოტა კი არა საკმაოდ ყვახე მართლმადიდებელია კრემლისტი მაგრამ მან თქვა ერთი სიტყვები და მართლაც ასეა პროგრესი რომელიც გამორიცხავს ქრისტეს გამანადგურებელია კაცობრიობისთვის და მარტივია ხო ეს ჭეშმარიტება ახლა რაც მან თქვა დიდი არაფერი ისეთი არ უთქვამს რაც ჩვენ ვერ დავასკვენით მაგრამ საბოლოო ჯამში ვფიქრობ რომ ძალიან ადვილად შეგვიძლია სამყაროზე დაკვირვებით მივხვდეთ სადაც ღმერთი არ შეყავთ იმ პროცესში აი ვთქვათ მოლეკულები ნაწილაკები ატომები დაშალეს ხო აგერ 50-ან 60-ან წლებში მასობრივი განადგურების იარაღი შექმნეს რა მოიტანა ამან მოიტანა უზარმაზარი ბოროტება როგორც ალბათობის თვალსაზრისით ისე მოქმედებით ამიტომ მე ვეთანხმები თითოეულ თქვენგანის მიერ გამოთქმულ აზრს და ვფიქრობ რომ ჩვენ ქრისტიანები ფხიზლად უნდა ვიყოთ და ჩვენ არ უნდა მოგვერიდოს ჩვენი რწმენის დაფიქსირება რწმენა სინათლეა და ყველაფერს ასხივოსნებს რაც არ უნდა აკრძალული იყოს შუქის ანთება ჩვენი ვალდებულებაა რომ შანდალზე იყოს ჩვენი სინათლე ანუ სანთელი როგორც მოციქული გვეუბნება და არა უბრალოდ ვიწროთ კორპორატიულად მხოლოდენ ერთმანეთში გავცვალოთ ეს აზრები ცხადია
ამას იმიტომ კი არ ვამბობ, ჩვენ ეს შენიშვნა გვჭირდება. ამას ზოგადად ვამბობ, როგორც ასე ვთქვათ, პათეტიური მიგნება. დიახ, დიდი მადლობა და აი, დიდი მადლობა, რომ შემოხვედი, მონაწილეობა ჩართვა შენი მაინც სასიამოვნოა. უფრო კოლორიტი მეტი არის და ფართო სპექტრი და ეს უფრო საინტერესოა, ხო? თან ისეთ თემებზე საუბრობთ, რომ პირადად ჩვენ გვეხება. მე ახლა თავის გამოჩენაზე არ მაქვს ლაპარაკი. გვეხება საჭიროებო საკითხია, მარადიული პრობლემებია და ვინც აგვეხმარება, ეს ღმერთის მადლით ხდება და ესეთი ხალხი ღმერთმა გვიმრავლოს შემოკარგება. კარგი, დღეს ამით დავამთავროთ. გვიანი არის იქით გიორგისაც დიდი საქმეები აქვს, ბავშვი ვაგერი ჟრიამულობდა და ისე კარგად მეჟღურტულებოდა. ყველას დიდი მადლობას მოგახსენებთ. მე მგონი დაგღალეთ ძალიან დიდხანს დავყავით მე თქვენთან, მაგრამ თუმცა ეს თქვენი არჩევანი არის, ვისაც უნდა წავიდეს, დაიძინოს, დაეწვეს. ძალიან დიდი მადლობა სულ ყველას და აბა კეთის სრულებით ხვალამდე.